ყველა ქალისოცნება იყოს ყველაზე გამორჩეული და ორიგინალური, თუნდაც თმისფერით. ამიტომ არო მქერებისა და ბრიუნეტების რიცხვს ხშირად სრულიად წარმოუდგენელი თმისფერის ინდივიდები ემატება. ცნობილმა კოსმეტიკურმა კომპანია Avon-მა სპეციალურად ქალებისთვის ორიგინალური კონკურსი მოაწყო. თმის რომელი ფერია ყველაზე პოპულარული საქართველოში? თუ Facebook-ზე Avon G-Square-ზე შეიხედავთ, ამ კითხვაზე პასუხსაც იპოვნით. კონკურსი დაკავშირებულია ჩვენს თმის აღებავების ხაზთან, ედვას ტექნიკასთან. საქართველოში გვინდა გავიგოთ, რომელ ფერს ანიჭებს უპირატესობას მოსახლეობა ზოგადად. ესე იგი, ჩვენს გვერდზე, Avon G-ზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook-ზე, აიხედავთ, ეს არის ჩვენი გვერდი. ანუ და mail-ზე avon-contest@gmail.com-ზე შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ფოტოები კონკურსისთვის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს ჩვენს გვერდზე და დაალაიქოს კონკურსანტები. ანუ ძალიან ინტერესო, ასევე მამაკაცების აზრის მოსმენაც ამასთან დაკავშირებით. Music Box-მა გადაწყვიტა საკუთარი გმირები ეპოვა და სამი განსხვავებული სტილისა და გარეგნობის მანდილოსანი კონკურსში ჩაერთო. Mashase სამი ქალბატონი და სამი იმიჯი. Kera Liza Vadachkoria, ჟურნალისტი, Music Box-ის პროგრამების დირექტორი. Tituri Kethi Orjonikidze, მომღერალი, Star Academy-ის ფინალისტი. Შავგვრემანი ლალი ტოტიკაშვილი, მოდელი, სააგენტო ფეშენ შარმის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ამბობენ 200 წელიწადში ქერა რასაც სიცოცხლე აღარ უწერიაო. თუმცა ლიზა ვადაჭკორიასთვის ამას ხელი ნამდვილად არ შეუშლია, რომ მისი პერსონა ქართულ შოუ-ბიზნესში სწორედ ქერა ლამაზმანის სახით დაემახსოვრებინათ. არსებობს ესეთი აზრი, რომ თუ ქალი ქერა, ესე იგი ის არის ცოტა ქარაფშუტა და არასერიოზული და შავგვრემანი, ესე იგი ჭკვია. ეს რა თქმა უნდა მითია, თუნდაც ესეთი მაგალითი, რომ Microsoft-ის ერთ-ერთი ტოპ მენეჯერი არის ქერა ქალბატონი. საერთოდ სასაცილოდ მიემაჩნდა ყოველთვის მოსაზრება, რომ აი მე ქერები მიყვარს, მე შავგვრემანი, აუ ქერა ქალი არ უყვარს. რას ნიშნავს გიყვარს, არ გიყვარს? ხო, თუ ადამიანი მოგეწონა, მე მგონი თმისფერით არ საზღვრავ და თმისფერით არაფასებ, ხო? თუმცა ეს არის ალბათ ერთ-ერთი მითი, რომელიც მოდის ჰოლივუდიდან, როდესაც გასული საუკუნის 50-იან წლებში ძალიან მოდაში იყვნენ ქერა ქალბატონები და შემდეგ ეს მოდა, ესე ვთქვათ, მოექცა მთელ სამყაროზე და ალბათ დღესაც ძალიან მოდურები არიან ქერა ქალბატონები. თუმცა მე ისევ და ისევ ვამტკიცებ იმ მოსაზრებას, რომ ჭკვიანი ქალი, ქერა ის თუ შავგვრემანი არ აქვს მნიშვნელობა, ის ყოველთვის იქნება ჭკვიანი. Kethi Orjonikidze ალბათ სხვა ფერის თმით არც აღარ ავის ახსოვს, თუმცა მისი დღევანდელი ვარცხნილობა და თმის ფერი Star Academy-ის დამსახურებაა. ალბათ დაგვეთანხმებით, რომ ექსპერიმენტმა სრულიად ინდივიდუალური იმიჯი შექმნა. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ადამიანს, რა თქმა უნდა, უმჯობესია იმ რა თქონდეს თქვა, რომელიც უხდება, ხო? ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მე მიხდება ძველი თმა, რომელიც ამჟამად ფლატ აღარ მაქვს, რადგან რაღაც სხვა ფერზე ვაპირებ, ექსპერიმენტები მიყვარდა სხვა ფერზე ვაპირებ გადასვლას. მე მქონდა აი ჩალისფერი თმიდან დაწყებული, აი კონიაკის ფერი, რაღაცა ქერა წითელში, შავი წითელში, ანუ ძალიან ბევრი ვარიანტები მქონდა თმის ფერის. ვარშავის აკადემიაში რამოდენიმე ფოტო როცა გაიგზავნა, ხო, სავარაუდოდ შეირჩა, რომ წითელი თმა ყველაზე აქტუალური იქნებოდა რა. რა თქმა უნდა, ეს უფრო წითელი გახდა მერე. და იმის მერე დარჩა და დარჩა ეს წითელი, იმის მერე რაღაც შავიც მქონდა ხანდახან, ნუ მაინც უბრუნდებოდი ძველ ექსპერიმენტებს. და ეხა როგორც ვამბობ, კიდე ფიქრობ, რომ კიდე ერთი ექსპერიმენტი განვახორციელო და ნახოთ იმედი მაქვს მოეწონება მაყურებელს. ეს ლიზა, რომელიც ძალიან მაგარი სურათია. ქალბატონი, რომლისთვისაც სილამაზე პროფესიაცაა, ლალი ტოტიკაშვილი გახლავთ. ეს უკანასკნელი ქართულ საზოგადოებას მომღერლის ამპლუაშიც ახსოვს. მაშინ ლალის სრულიად განსხვავებული იმიჯი ჰქონდა. დღეს თმის საკუთარ ბუნებრივ ფერს არ ღალატობს. 7 წლის განმავლობაში ვიღებავდი თმას შავად. და ნუ პრინციპში იმდენად მომბეზრდა ეს პროცესი, თან შავი ცოტა რთულია, ანუ შესაღებადად და ისედაც, რომ გადავწყვიტე ახლა მქონდეს ჩემი ბუნებრივი ფერი. ეცერს განსხვავებულად არ მიხდა, იმიტომ რომ რაღაცა მგონია, რომ ქერა არ მომიხდება არანაირად, ასე ვფიქრობ. ამიტომ თან იმ პერიოდში, როდესაც დავიწყე შეღება, შავი მომწონდა და რაღაცა უფრო აქტუალური იყო შავი ფერი. და სხვათა შორის მქონდა ამასთან ერთად მოკლე თმის ვარცხნილობა, აბსოლუტურად ძალიან გრძელი თმიდან შევიჭერი უცბა ძალიან მოკლედ. მომავალში რა თქმა უნდა ვეცდები ისევ რაღაცა ჩავატარო ექსპერიმენტი ისევ, უფრო არა შავ ფერზე, რაღაცა სხვა ვცდი ალბათ.
ვინაიდან მაქვს ჩემი ბუნებრივი თმა და დავიტოვე და არ ვიღება, მომწონს ჩემი თმის ფერი, მაგრამ ეს არის რაღაც ძალიან ბუნებრივი, ხო? მაგრამ აი არაბუნებრივი ფერებიდან ძალიან მომწონს, აი ახლა რაღაც ბოლო 2 წელია არ შეიძლება. აი ხშირად ასე არც ვიცი ზუსტად რა ქვია სტაფილოსფერი, მაგრამ სტაფილოსფერი არ არის რა. რაღაცა მე მგონი ქვია თავის სახელი. ოღონდ არ არის არც ციტური, არც ქერა, არის რაღაცა შუაში. მოკლედ შინაგანი ხიბლის ქარიზმისა და ლამაზი თვალების გარდა ხალბატონების უნიკალური მიჩს სწორედ თმისფერი ქმნის. ეივონი კი იმის საშუალებას გაძლევთ, რომ საკუთარ არჩევანში კიდევ ერთხელ დარწმუნდეთ. კონკურსი 3 ოქტომბრამდე გაგრძელდება, ასე რომ მიჩქარეთ.